შესახებ და მე არ მინდა ქალბატონ სანდროს ვუწოდო კანდიდატი სინდილის არ გინდა ჩემს მიერ არჩევანი შენ შენი არჩევანი გააკეთე საარჩევნო ვის გასაგებრი, მაგრამ ვის არავის დაკვეთით არ მოსულვარ, ჩემი სურვილით მოვედი რა. არავის დაკვეთით მე არ დავდივარ, სხვებისგან განსხვავებით, გაიგე ქალბატონო? არჩევანი და რატომ? დიახ. მინდა მე ადამიანს პირში უთხრა, რაც მაქვს სათქმელი. მე კარლო ვარ აბულაძე. რა პრეტენზია გაქვთ მაინდა? რა პრეტენზია მაქვს, იცი, ადამიანის ორგანოებს არჭრობ და იმის პრეტენზია ხო, დიახ. და თქვენ გჯერათ ამის? კი, მჯერა, რატომაც რამდენი გადაგიხადეს? ვინ გადამიხადა რეებს ამბობ, კარგი რა დედას გაფიცებ ეხლა. შენ ძალიან გავარჯიშებული გაქ ენა გეტყობა და შენ ვერ გენიჟლავები ამაში, მაგრამ მე ვიცი ეს და მთელ საქართველოს უმრავლესობა მიცის ვინ ვინ არის, გაიგე? და არ გინდა რა. ცხენოდეს ეხლა შენ რომ მოსული და უნდა ცხენოდეს რომ ამხელა კაცი ამისთვის ვარ. მე თუ ასე მორჩა ეხლა მორჩა. კაი მორჩა, კაი. შეხვედრა ჩაიტარა. არა ვარ, მოსკოჯინად. ერთ შეხვედრაზე, ამ შეხვედრაზე რა ამანები კაცი რა. იქნებ მე მიპასუხო. არ მინდა არ მიპასუხე, გისმო მე გისმო ვინ ხარ და იმიტომ. რატომ მოხვედით? ვინ არა ვარ მე თავისუფალი ადამიანი ვარ და მაგ ჩემი ასე გასაგების უფლება. აუ, გამანები. რა პრეტენზიით მოხვედით? რომ მოხვედი ამხელა კაცი ხო უნდა მითხრა? გამანები ეხლა თავი თუ სათქმელი არ ვინ ქონდა ხარ? რაზე მე ვუთხარი ვისთვისაც სათქმელია და თქვენთან არაფერი არ მაქვს სათქმელი. საჩუქრად მოხვედი? არ მოსულა თქვენთან რასაც არა. გაუშვი კამერას. უყურე? რა დავალებით მოხვედით? იქნებ გვიპასუხოთ არანაირი დავალება ჩვენი აზრი დავაფიქსირეთ, არ გვინდა მაშინ რაზე იყავ? რა არის შენი აზრი? რა მომდებ უკან? აი არ იქნებ კამერის კამერას ხელი გაუშვი. მაშინ წადით აქედან. რომელი პარტიიდან ხარ? იქნებ შენი სათქმელი რაც ქონდა თქვა. ჩვენ ვართ უპარტიო. რა გინდა? რაზე მოხვედით? რა შენ უნდა გკითხო მე რაზე მოვედი? უნდა გკითხო, იმიტომ რომ შეხვედრის ჩაშლა გინდოდა. რა რამე გამოვხატე მე პრეტენზია ნახეთ რომ რამე პრეტენზიული ვარ. დაკვეთით მოხვედით? რას კი დაკვეთით მოვედი? ჩემით მოვედი, რას კი დაკვეთით მოვედი? რამე პრეტენზია ნახე ჩემი მხრიდან? ამათთან არა ხარ? არა ვარ მე. მაშინ ეს გითხარი კაცო და გაუშვი ხელი. და რაც გიგავია. რა გინდა? რაზე მოხვედი მითხარი? რაზე მოხვედი? რაზე მოხვედით? გო გო რაზე მოხვედით? იქნებ გითხრათ, რატომ მოხვედით? რა არის თქვენი ვინ გეკითხება შენ რა? მე რო არ მეკითხებოდა, არ მინდა წაიღე, სახლში წაიღე, სახლში წაიღე მეთქი. ოჯახის წევრებთან ვინ ხელი გაუშვი კამერას, გაუშვი ხელი. გაუშვი კამერას ხელი. მორჩა, კაი გაუშვათ ეხლა ვინ იტყევ ეხლა იმას? ვინ გამოგაგზავნათ იქნებ ეს ხელი. ხელი მიაცი ხა ჩქარა. არ არ სად არ მიაცი ჩქარა. ვინ გამოგზავნა? არავინ მე მოვედი ჩემ. რატო შეეხე კამერას? გამორთე რაც მინდა, წაიღე სახლში ლაპარაკე, სახლში. კაი საქმის საკეთებლად. და რაზე გაითვალისწინეთ. კაი საქმე? რომელსაც ჩვენ რამდენი გადაგიხადეს? იხდიან ნაციონალები, ჩვენ არავინ არ ნაციონალები იხდიან. არა, კაცობა იმას დაარღვია მაგასაც. ვარებს რო გეტუ მშვიდად. მეურთი შაბო. მეურთ მაინც გაჩერდი, გაჩერდი, გაბეგო ხელის მოკლება. მეურთია, მეურთი. გაჩერდი, ვარებ. მე ვარე მიდი. არა, არ ეჩქაროთ, არა. კი, ასე გორაფა ვაგო. ასე გორაფა ვაგო. მე რა არის შენ შენ. თვითონ ხო კი, всё, წამო. კაცი არ।